საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მშობიარობა და საკეის როკვეთა ყველა მოქალაქისთვის სრულად ფინანსდება. სიახლე მოიცავს არჩევით ექიმის აყვანასა და გაუტკივარების საფასურს, ასევე მედიკამენტების, კვების, პალატის სხვა პირდაპირ და არაპირდაპირ ხარჯს. შესაბამისად პაციენტს სტანხის გადახდა არ მოუწევს. სახელმწიფო მშობიარობის დაფინანსების ნაწილში გაითვალისწინა ყველა ის სერვისი, რომელიც შეიძლება დასჭირდეს მშობიარეს, აქ ეხება როგორც თვითონ მშობიარობას, ისევე გაუტკივარებას, ასევე აყვანილ ექიმს, ყველანაირი ხარჯი რაც შეიძლება მშობიარეს კონდეს, გათვალისწინებულია ყველა ტარიფშია შეყვანილი და ვფიქრობთ, რომ ეს დამატებითი კომფორტია ჩვენი მოქალაქეებისთვის. რას ფიქრობენ ქუთაისში ჯანდაცვის სამინისტროს ახალგადაწყვეტილებაზე ჩვენ ადგილობრივების აზრით დავინტერესდით. მთავრობამ ახალი კანონი დაამტკიცა, რომლის თანახმადაც მშობიარობა და საკეისო უფასო ხდება. გარდასარევია, კი, მოისმინე ესეთი ინიციატივა მეც და კარგია ძალიან, რა თქმა უნდა. საკმაოდ სოლიდურთან ხებთანაა დაკავშირებული ეს პროცესები, ვიცით და ძალიან კარგი ინიციატივა არის. მე მაგალითად ახლა ოჯახში ველოდები საკეის როკვეთით უნდა გავაკეთოთ მესამე მშობიარობაა და ჩემთვის ძალიან კარგი და ხელმისაწვდომი იქნება. მსგავსი სოციალური პროექტები მისასალმებელია. ფინანსურ მდგომარეობას ვერ გაუმჯობესებს. უბრალოდ ადამიანებს დაეხმარება, რომ ის ხარჯი თავიდან აიცილონ, რაც მანამდე იყო ხარჯი მათთვის. უნდა გამბრალდეს ერი და რა თქმა უნდა ეს გარკვეულწილად დიდ შეღავათაც მისცეს, იმიტომ რომ ჩვენი ქართველი ბავშვებით რომ საზღვარგარეთ იბადებიან, თუნდაც იმიტომ რომ იყოს უცხო ქვეყნის მოქალაქეები. ფინანსური მდგომარეობა უჭირს ყველაფერს, განსაზღვრავს ფინანსები. და რაც მეტ ასეთ სოციალურ პროექტს მიიღებს მთავრობა, მე მაგათაც მივესალმებ და ძალიან კარგი იქნება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ილია ღუდუშაურის განცხადებით, რეფორმის მიზანი მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისებზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა, პაციენტის თანაგადახდის შემცირება, ჯანდაცვის სისტემის ეფექტურობის გაზრდა და საბიუჯეტო სახსრების ეფექტური ხარჯვა.